დიდიხანია ცნობილია საქართველოს პრეზიდენტის საჯარო გამოსვლები რიგითი მოქალაქეებისთვის ირონიის, გაღიზიანების და შთაგონების უშრეთი წყაროა. Президент из Птиани фразеби тундац ис ром абхазети араздрос қопила საქართველოს შემოგვიმლობაში დიდხანს რჩება საჯარო განხილვის მთავარ თემად. Თუმცა არანაკლებ საინტერესოა მომავლის პრეზიდენტის ეული ხედვაც. Ამ ხრივ ბოლოხანს განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოს მაღალტექნოლოგიურ სახელმწიფოდ გარდაქმნის იდეა, სამგანზომილებიანი მინისტრები და სხვა ინოვაციები. Матриცაში სტუდია ალტერნატივას ქმნილება სამგანზომილებიანი პრეზიდენტი ქვეყნის პერსპექტივებზე. Сейчас я буду сидеть там.